იაპონიას ტაიფუნი ნანმადოლი დაატყდა თავს, რამაც ძლიერი ქარი და წვიმა გამოიწვია, ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, სტიქიის გამო 300,000 ოჯახი, მათ შორის უმეტესობა კუნძულ კიუსიუზე, ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ამასთან შეფერხებულია სარკინიგზო და საჰაერო მიმოსვლა. ერთ დღეში დაახლოებით 800 ავიარეისი გაუქმდა. იაპონიის მეტეოროლოგიური სააგენტოს ცნობით, ცენტრალური იაპონიის ტოკაის რეგიონში უახლოესი 24 საათის განმავლობაში ძლიერი წვიმაა მოსალოდნელი.